საქართველოში ყოველწლიურად სურსათით ადამიანის მოწამვლის ან დაავადების 40,000-ზე მეტი შემთხვევა აღერიცხება. თუმცა რეალურად რიცხვები გაცილებით მეტია, რადგან ადამიანების უმეტესობამ მსუბუქი მოწამვლის დროს ექიმს არ მიმართავს. სურსათი შეიძლება შეიცავდეს სხვადასხვა ქიმიურ ნივთიერებას, რომელთა მიღების შედეგად შეიძლება ადამიანი ერთბაშად არ მოიწამლოს, მაგრამ სისტემატური მიღების შემთხვევაში წლების განმავლობაში სხვადასხვა მძიმე დაავადება განუვითარდეს. სურსათი შეიძლება თავდაპირველად უნებელი იყოს, თუმცა საფრთხის შემცველი გახდეს გადაზიდვის, გაყიდვის ან გადამუშავების პროცესში. აჯობებს სურსათი ისეთ სავაჭრო ობიექტებში შევიძინოთ, სადაც სანიტარული ზომები დაცულია და მალფუჭებადი პროდუქტები მათ სიوارში ინახება. მოწესრიგებულ სავაჭრო ობიექტებში განსაკუთრებული ყურადღება ექცევა მათ მომარაგებელ მეწარმეებს. არ დავიზაროთ ეტიკეტის წაკითხვა და დავაკვირდეთ, ინახება თუ არა პროდუქტი იმ ტემპერატურაზე, რომელიც ეტიკეტის მიხედვითაა რეკომენდირებული, ან ხომ არ არის პროდუქტი ვადაგასული. მავნე სურსათისგან 100% თავის დაცვა შეუძლებელია, მაგრამ რაც უფრო ფრთხილად და ყურადღებით ვიქნებით, მით უფრო ნაკლებია მოწამვლისა და დაავადების ალბათობა. სურსათის უვნებლობის მოთხოვნების დარღვევის აღმოჩენის შემთხვევაში უმჯობესია ვაცნობოთ სურსათის ეროვნულ სააგენტოს ცხელხაზზე 1501. სურსათის უვნებლობა ყველას პასუხისგებლობა და უფლებაა.